საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის მიხედვით 12 თვითმმართველ ქალაქს შორის თელავის მერიისა და საკრებულოს ვებგვერდები ყველაზე გამჭვირვალეა. ორგანიზაციის განცხადებით, საქართველოს ადგილობრივი თვითმმართველობის ახალმა კოდექსმა და ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოთა გაზრდილმა კომპეტენციებმა დღის წესრიგში მათი გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულებების გამოწვევები დააყენა. თელავის მერიაში აცხადებენ, რომ თითეული აქტივობა მაქსიმალური ოპერატიულობით შუქდება და დროულად იდება როგორც ვებგვერდზე, ასევე სოციალურ ქსელში. თვითმმართველი თემის თელავის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციის თანამშრომლის არჩილ ჭედლიშვილის თქმით, თელავის მერიის ვებგვერდი მისი და რამდენიმე მეგობრის ინიციატივით გასული წლის ზაფხულში შეიქმნა. თელავის მერიას აქვს საკუთარი ვებგვერდიც, ისევე როგორც საკუთარი Facebook გვერდი, სადაც განთავსებულია ჩვენი აქტივობები, თუ რას ვაკეთებთ. რაც შეეხება ამ გამოკითხვას, ჩვენ უფრო სტიმული მოგვცა ამ შეფასებამ. პირადად მერის გადაწყვეტილებით, ჩვენი მუშაობის ერთ-ერთი პრინციპია ვიყოთ გამჭვირვალეები და მომავალშიც ჩვენ გავაგრძელებთ მსგავსად მუშაობასაც, აქტიურ მუშაობას. ინფორმაციები იდება ძალიან ოპერატიულად, ანუ აქტივობიდან დაახლოებით რამდენიმე საათში არც კი უკვე არის განთავსებული ჩვენს გვერდზე ინფორმაცია. ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი შრომა წალში არ ჩაიყარა და ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომია ბევრი ინფორმაცია ვებგვერდიდან და ჩვენი პრინციპიც სწორედ ეს იყო, რომ რა შეიძლება გამჭვირვალე ყოფილიყო და მოქალაქეებისთვის უფრო ადვილად ხელმისაწვდომი. აღსანიშნავია, რომ იგივე გუნდი, რომელმაც გავაკეთეთ ეს ამ შემთხვევაში ქალაქ თელავის ვებგვერდი, მუშაობთ თვითმმართველი თემი თელავის მუნიციპალიტეტის ვებგვერდზე ახლა ამჟამად და გვაქვს პრეტენზია, რომ უფრო გამჭვირვალე და უფრო მოსახერხებელი გავხადოთ მომხმარებლებისთვის თუ მოქალაქეებისთვის.